ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პაპუნა დავითაია ინფრასტრუქტურის მინისტრისათვის ბოდიშის მოხდას არ აპირებს. დავით ნარმანია კი ამბობს, რომ დავითაია სანამ მნიშვნელოვანი პროექტების გზებისა და ხიდების მშენებლობის შეჩერებაზე განცხადებას გააკეთებდა, ინფორმაცია სამინისტროსთან უნდა გადაემოწმებინა. ნარმანიას თქმით, წინა წელთან შედარებით სამინისტროს ყველა მაჩვენებელში მზარდი მონაცემები აქვს. Შეჩერებული არის გზების მშენებლობები, შეჩერებული არის ბაქო-ყარწახი ახალქალაქის რკინიგზის პროექტი. მთელი 6 თვე შეჩერებული იყო თბილისის რკინიგზის შემოვლით გზის მშენებლობა. Კიდე რამდენი ჩამოგითვალოთ? Გავეცანი ამ ყველას, ნახე რომ არის შეჩერებული და განვაცხადე. Ვიმეორებ, რომ შეჩერებულია. ბოდიშის მოხდას არ ვაპირებ, ძალიან გამიხარდება თუ ვწდებოდი და თუ ეს ყველაფერი, რაც მე ახლა ჩამოთვალე, არ შეესაბამება სიმართლეს და თურმე იქ მიმდინარეობს მშენებლობა. ძალიან ცუდია, რომ ბატონი დავითაი არ აპირებს ბოდიშის მოხდას ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის ითხუება და მას ამურჩეველი შეყავს და საზოგადოება შეყავს შეცდომაში, ის ხელისუფლება, რომლის მთავრობის წევრიც თვითონ იყო. თავის დროზე ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებდა დარღვევით, სადაც არ იყო მშენებლობის ნებართვები, სადაც არ იყო კულტურის სამინისტროსთან შეთანხმება კულტურული და ისტორიული ძეგლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით.